თეა ადეშუს მინდა კითხო რა რა გრძნობებს აღძრავს პირველ რიგში 5 ივლისი პირადად შენში და დღევანდელ დღესთან პარალელშიც წინწავედით თუ ვერ ვიტყვით ამას ხო მე ვფიქრობ რომ 5 ივლისი არ დასრულებულა რაც შეეხება გრძნობებს იცი თქვენ კარგად რომ ემოციური ადამიანი ვარ 5 ივლისი ზუსტად მახსოვს ორ შაბათი დღე იყო დილით როცა ტელევიზორი ჩავრთე ვუსმენდი ჩემი კოლეგების რეპორტაჟებს რუსთაველის გამზირიდან და ვუყურებდი როგორ იწყებოდა ნელ-ნელა დაძაბულობის მუხტი, როგორ იქმნებოდა გამზირზე, სადაც ეგრეთ წოდებული ღირსების მარში უნდა გამართულიყო და ის ჩაიშალა, არ გამართა, იმიტომ რომ ღარიბაშვილის გამოსვლის შემდეგ ცხადი გახდა თითქოს რომ რაღაცნაირად დაპირისპირება ხელისუფლებისგან წახალისებული და მოწოდებულიც კი გარდაუვალი იქნებოდა, ამიტომ ღირსების მარში გადაიდო, როგორც თქოს ორგანიზატორებმა და მეგონა რომ ყველაფერი დასრულდებოდა აი იმ მოძალადე ჯგუფების გარეშე. ხო, და ვუყურებდი მათ შორის ლაივ ჩართვებს, რატის ვუყურებდი? ვუყურებდი ჩემს კოლეგებს, დეას, ნინოს, ირაკლის და მიკვირდა და ამ დროს ყოველთვის როცა ნამუშევარი გაქვს ველზე, ჟურნალისტურ ველზე, სულ გინდა იმ ეპიცენტრში იყო. ეს დაავადება ჟურნალისტური მეც მინდოდა, მაგრამ ნუ ასაკიც და რედაქციაც არ მიწყობდა ხელს, რომ იმ მომენტში ველზე ვყოფილიყავი. გრძნობდი როგორ ვეღარ ჩერდებოდი სახლში. და როცა უკვე ავდექი და დავტოვე ყველაფერი, ეს იყო როცა დავინახე რატი, რომელსაც გავეშებული ადამიანები ახევდნენ პერანგს და ზოგ სასულიერო ევროპის გამოყავდა და ზოგიც პირიქით რაღაც თან ჭკუას ასწავლიდა თან ეს იყო ჩემთვის ბოლო წვეთი როცა მე ვგრძნობდი რომ სახში გაჩერება იმ მომენტში უკვე აღარ შეიძლებოდა რომ ჩემმა თაობამ გიორგი სანაიას მერე ვერ გააჩერა ეს რუსული პოგრომები რომელიც იყო კლასიკური მეთოდი პუტინის ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ მანამდე გვახსოვს ლისწევის სიკვდილი, ანაპოლიტკოვსკაიას მკვლელობა და ეს თითქოს გიორგი სანაიას მკვლელობა გააჩერა ახალგაზრდა რეფორმატორთა გუნდის შეცვლილმა დამოკიდებულებამ ჟურნალისტების მიმართ, რომ ჩვენი პროფესია აღარ იყო დასჯადი, აღარ იყო ყურის ასაწევი, სარისკო პროფესია აღარ იყო ამ ქვეყანაში და აი ეს გაჩერებული რაღაცნაირი მოზღვავებული დამცირების ტალღა ჟურნალისტებზე ისევ დაბრუნდა დღის წესრიგში ამ ხელისუფლების მიმართ. ეს ნაბიჯ-ნაბიჯ ხდებოდა, ხდებოდა მანამდეც თავდასხმები ჟურნალისტებზე, როცა გარეჯი საქართველოს გაშუქების დროს დაესხნენ თავს, მაგალითად მახსოვს ნინუცა კეკელიას, როცა 2020 წლის არჩევნების გაშუქების დროს თავ დაესხნენ ჯეიხან მუჰამედალის, მათ შორის იყო არაერთი სხვადასხვა თავისუფალი მედიის წარმომადგენელი, რომელსაც გაუსწორდნენ არჩევნების დროს, მაგრამ ეს რაც მოხდა 5 ივლისს, წითელი ხაზი კი არისო. ეს იყო უკვე ბესპრეძელის, ეგრეთ წოდებული რუსული განუკითხაობის დამკვიდრება ამ ქვეყანაში და უკვე ცხადი გახდა, რომ ჟურნალისტები გავხდით ის მთავარი ღერძი, რაზეც იდგა თანამედროვე თავისუფალი საქართველო, იმიტომ რომ ახერხებდნენ მეტნაკლებად ოპოზიციის გაჩუმებას, ახერხებდნენ გადაეტეხათ ჯოხი ლგბტ თემის არცხვენდნენ ამით ოპოზიციას, თითქოს აი ამ მრჩეველს კარგავდა ოპოზიცია, რომელიც ამ თემს მხარს დაუჭერდა, მაგრამ ჩვენ არ შეგვეშინდა ჟურნალისტებს და იმ დღესაც თუ გახსოვთ, გიორგი ძალიან გაუჭირდა და ძალიან დაიგვიანა ხელისუფლება, რაც გვყავს ვიცით. ჩვენ გვყავს მოძალადე პუტინისტური ხელისუფლება, მაგრამ ოპოზიციას იმ დღეს ძალიან გაუჭირდა ჟურნალისტების მხარდაჭერა. პირველი ბრიფინგი მახსოვს ქონდა გიორგი ვაშაძეს, მე ამას მოყვა ზურა გირჩი ჯაფარიძის ძალიან თამამი გამოსვლა და მე უკვე ჩვენ ჟურნალისტებმა აღარ დავთმეთ ტრიბუნა და პირველად მე მგონი საქართველოს თანამედროვე საქართველოს ისტორიაში მოვაწყვეთ მიტინგი რამდენიმე დღიანი და გამოვედით. ხო, საერთოდაც როდესაც რაღაცა ფაქტორების გამო ადამიანების გამორჩევა ხდება უფლებებრივი მხრივ, იქ მთავრდება დემოკრატიაც და ადამიანის უფლებებიც, ამიტომ ალბათ 5 ივლისს დამთავრდა საქართველოს დემოკრატიული წყობა რეალურად რაღაც ფორმალური სახელი შეიძლება. მადლობა.